საქმიანი დილა გლობალური ბირჟების მიმოხილვით გრძელდება. ეს კვირა განსაკუთრებით საინტერესო იქნება მსხვილი ამერიკული კომპანიებისათვის, რადგან რამდენიმე მათგანს კვარტალური შედეგების გასაჯაროება უწევს. მაგალითად, ინვესტორებს ფინანსურ შედეგებს გააცნობენ ისეთი კომპანიები, როგორც არის JP Morgan Chase, Wells Fargo, BlackRock, ასევე PepsiCo და Procter & Gamble. თუმცა, საერთო ჯამში მიმდინარე კვირა ზედმეტად დატვირთული არ იქნება და ძირითადი ყურადღება ისევ გეოპოლიტიკურ მოვლენებს, მათ შორის ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტს და რუსეთ-უკრაინის ომს დაეთმობა. გასული კვირის შედეგებს, რაც შეეხება მიმოხილვით, ახლა საქმენდილო სტუდიას გვანცა ზანთარაშვილი, გალტენ თაგარდეს ასოცირებული ტრეიდერი უერთდება და მეც სწორედ გვანცასგან მოვისმენთ. დილამ შედებისა გვანცა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. შეგვიძლია დავიწყოთ თავდაპირველად ამერიკული ბაზრების მიმოხილვით. კვირის დასაწყისში აღსანიშნავი არის, რომ სამივე წამყვანი ინდექსი დაღმავალ ტენდენციას აფიქსირებდნენ, რაც ძირითადად გამპირობებული არის ორი მთავარი ფაქტორით. პირველი, შეგვიძლია შევეხოთ შუა აღმოსავლეთში მიმდინარე დაძაბულობას, რაც გულისხმობს ირანის და ისრაელს შორის ესკალირებულ პროცესებს. ირანი თავს დაესხა ისრაელს და ბალისტიკური რაკეტებით იერიში მიიტანა ისრაელის ტერიტორიაზე, რამაც გამოიწვია ია ინდექსების ვარდნა კვირის დასაწყისში, ხოლო ნავთობის ფასის ზრდა. ამას ემატება ის ფაქტიც, რომ ისრაელი განიხილავს ირანის ნავთობის საბადოებზე თავდასხმას. შესაბამისად, კვირის ჭრილში ვუყურებთ, რომ ნავთობის ფასი დაახლოებით 9%-ით არის გაზრდილი. შემდგომი ფაქტი, რამაც ინდექსების ვარდნა გამოიწვია, იყო შუა აღმოსავლეთში მიმდინარე გაფიცვა. პორტებში თანამშრომლები უარს აცხადებდნენ მუშაობასთან და ითხოვდნენ ასოციაციისგან, რომ გადაეხედათ არსებული კონტრაქტებისთვის. მაგრამ ყველაფერი მარტივად დასრულდა. მალევე ასოციაცია მოლაპარაკებებზე წავიდა თანამშრომლებთან. მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში, რომ გაგრძელებულიყო მსგავსი გაფიცვები, შესაძლოა მოკლევადიან ინფლაციამდე მივსულიყავით, ამასთანავე მიწოდების ჯაჭვის შეფერხებაც მომხდარიყო, რასაც, რა თქმა უნდა, ეკონომიკისთვის ძალიან ცუდი ეფექტი ექნებოდა. მაგრამ კვირის ბოლოსკენ საკმაოდ კარგი სტატისტიკა გამოქვეყნდა დასაქმების კუთხით. სექტემბრის მონაცემებით დაახლოებით 254,000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა ამერიკაში, რამაც, რა თქმა უნდა, ბაზრებზე პოზიტიური გავლენა მოახდინა. ამას ემატება ის ფაქტიც, რომ უმუშევრობის სტატისტიკაც შემცირებული არის თვიდან თვემდე და ვხედავთ, რომ დოუ ჯონსის და ნასდაქის ტექნოლოგიური ინდექსები გაზრდილი არის 0,1%-ით, ხოლო S&P 500-ის ინდექსი გაზრდილი არის 0,2%-ით. შეგვიძლია ამერიკაში კონკრეტული კომპანიების მიმოხილვასაც გადავიდეთ. პირველ რიგში შევეხები Nike-ის კომპანიას, რომელსაც ჰქონდა კვარტლური შედეგების გამოცხადება. Nike საკმაოდ კარგი ფინანსური შედეგები ჰქონდა. თუ იმ კუთხით შევხედავთ, რომ მისი მომგებიანობა კვარტლის ჭრილში აღემატებოდა ანალიტიკოსების პროგნოზებს, მაგრამ აქციების ფასი დაახლოებით 7%-ით შემცირდა, რაც დამოკიდებული იყო რამდენიმე ფაქტორთან. შევეცდები, რომ სათითაოდ მიმოვიხილო ეს ფაქტორებიც. პირველ რიგში, მიუხედავად იმისა, რომ კარგი მომგებიანობა ჰქონდა კვარტლის ჭრილში, წლის კუთხით თუ შევხედავთ, შემცირებული არის კომპანიის მოგება. ამასთანავე შემოსავლების კუთხით, როგორც კვარტლის ჭრილში, ასევე წლის ჭრილში შემცირებას ვუყურებთ და შემოსავლები შემცირებული არის კომპანიისთვის, რაც გამპირობებული არის ონლაინ გაყიდვების შესუსტებით. ეს ყველაფერი COVID-ის შემდგომ შემოღებული სტრატეგიით არის გამპირობებული. COVID-ის შემდგომ კომპანია მთავარად ძირითადად კონცენტრირებული იყო პირდაპირ გაყიდვებზე და ნაკლებად იყენებდა ისეთ საცალო პარტნიორებს, როგორიც არის ფუტლოკერი და ასე შემდგომ. ამას ემატებოდა ის ფაქტიც, რომ კვარტლური შედეგების გამოცხადების შემდგომ კომპანიამ გაურკვეველი ვადით გადადო ინვესტორებთან შეხვედრა და ამასთანავე უკან გამოითხოვა 2025 წლის ფინანსური შედეგები და პროგნოზები. ეს ძირითადად უკავშირდება იმ ფაქტს, რომ კომპანიას ოქტომბრის შუარიცხვებში შეუერთდება ახალი აღმასრულებელი დირექტორი ელიოტ ჰილსის სახით, რომელიც კომპანიაში საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა და დიდი კავშირი აქვს მასთან. ამიტომ საინტერესო იქნება მისი ხედვა 2025 წლის შედეგებთან დაკავშირებით და ამასთანავე კომპანიის Nike-ის სტრატეგიასთან დაკავშირებითაც. კვირის ჭრილში, რომ შევხედოთ, აქციების ფასი დაახლოებით 8%-ით არის შემცირებული.
შემდეგი კომპანია, რომელსაც შევეხები, არის Tesla-ს კომპანია. Კვირის განმავლობაში მან გამოაქვეყნა მესამე კვარტლის გაყიდვების შედეგები. Საკმაოდ კარგი შედეგები იყო როგორც კვარტლის ჭრილში, ასევე წლის ჭრილში და აღმავალ ტრენდს აფიქსირებს მანქანების გაყიდვები, მაგრამ აქციების ფასი კვირის დასაწყისში დაღმავალ ტრენდს აფიქსირებდა. Ეს ყველაფერი განპირობებული არის იქიდან, რომ ინვესტორებს არ მოეწონათ კომპანიის სტატისტიკა, იქიდან გამომდინარე, რომ კომპანიის Tesla-ს ნაწარმოები მანქანების რაოდენობა აღემატებოდა გაყიდვების მოცულობას, რაც ინვესტორებში იჩენდა გაურკვევლობას და კითხვებს, თუ რატო ვერ ახერხებს კომპანია არსებული ნაწარმოები პროდუქტის სრულ რეალიზებას. ამას ემატებოდა ის ფაქტიც, რომ კვირის განმავლობაში კომპანიამ უკან გამოითხოვა დაახლოებით 27,000 Cybertruck მანქანები, რომელსაც მცირედი დეფექტი შეენიშნებოდა. შესაბამისად, კომპანია კვირის ჭრილში დაახლოებით 3.4%-ით არის შემცირებული. კომპანიისთვის საკმაოდ კარგი თვე იქნება ოქტომბერი და ინფორმატიული ინვესტორებისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ მიმდინარე კვირაში გვექნება რობოტაქსის პრეზენტაცია, სადაც კომპანია წარადგენს ახალი მანქანების პრეზენტაციებს და ამასთანავე იქნება განახლებული AI სისტემების წარდგენაც, როგორც მანქანებისთვის, ასევე ადამიანის რობოტი პროტოტიპისთვისაც. Შემდგომი კომპანია, რომელზეც ვისაუბრებ, ეს იქნება CVS-ის კომპანია, რომელიც ჯანდაცვის სექტორში მოღვაწეობს და ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია არის. წლის დასაწყისიდან მოყოლებული კომპანიის აქციები დაახლოებით 20%-ით არის შემცირებული და ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ იზრდება კომპანიის ხარჯები, რაც დაკავშირებული არის როგორც ტექნოლოგიურ ხარჯებთან, ამასთანავე მის ერთ-ერთ წამყვან ბიზნესთან, რომელიც არის სადაზღვეო სექტორი. Კომპანიამ წინა კვირაში განაცხადა, რომ განიხილავს თავის Advisor კომპანიასთან ერთად სტრატეგიის ცვლილებას, რაც ძირითადად ხარჯების მინიმიზაციას უკავშირდება. ერთ-ერთი სტრატეგია, რომელსაც განიხილავენ, არის კომპანიის გაყოფა ორ წამყვან ბიზნესად და ცალკე ორგანოებად ჩამოყალიბებას. ერთ-ერთი ნაწილი იქნება ჯანდაცვის სააფთიაქო სექტორები, ხოლო მეორე ნაწილი იქნება ცალკე სადაზღვეო სექტორი. კვირის ჭრილში კომპანიის აქციები გაზრდილი არის დაახლოებით 2.5%, რაც ინვესტორების მხრიდან გულისხმობს, რომ საკმაოდ მოეწონათ კომპანიის გადაწყვეტილება სტრატეგიის ცვლილებასთან დაკავშირებით. შეგვიძლია რომ უკვე ევროპულ ბაზრებსაც შევეხოთ. დაახლოებით 1.5%-ით არის შემცირებული სტოქს 600-ის ინდექსი, რაც ისევ და ისევ უკავშირდება შუა აღმოსავლეთში მიმდინარე დაძაბულობას. ამას ემატება ის ფაქტიც, რომ ევროზონაში ინფლაციის მაჩვენებელი 2%-ს არის ჩამოცდენილი და დამატებით PMI ინდექსის მაჩვენებლები გამოქვეყნდა, რაც ბიზნეს სექტორის აქტიურობაზე მიგვანიშნებს. PMI ინდექსი შემცირებული არის თვიდან თვემდე, შესაბამისად ეკონომიკა ისე სისწრაფით აღარ იზრდება, რაც ზრდის ალბათობას იმისა, რომ მომდევნო ევროპული ბანკის შეხვედრისას შესაძლოა ველოდოთ დამატებით საპროცენტო განაკვეთების კლებას. უფრო აზიური ბაზრებისკენაც რომ გადავინაცვლოთ, შეგვიძლია ვისაუბროთ უკვე იაპონიის ბაზრებზეც. Nikkei-ის და Nikkei-ის ინდექსი შემცირებული არის დაახლოებით 1.5%-ით, რაც ძირითადად განპირობებული არის ახალი პრემიერ-მინისტრის დანიშნვით, რომელიც ცნობილი არის თავისი მკაცრი ეკონომიკური და მონეტარული პოლიტიკით. კვირის დასაწყისში ინდექსები შემცირებული არის, მაგრამ მას შემდგომ, რაც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა და თავისი პოზიცია გამოაქვეყნა მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით, რაც გულისხმობდა, რომ მომდევნო პერიოდის განმავლობაში არ ხედავს საჭიროებას, რომ საპროცენტო განაკვეთები უნდა გაიზარდოს, ინდექსები გაიზარდა, ეროვნული ვალუტა იენი შესუსტდა, მაგრამ კვირის ჭრილში მაინც დაღმავალ ტრენდს აფიქსირებდნენ ინდექსები. ჩინეთის ბაზრებზეც რომ მიმოვიხილოთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთში მიმდინარეობდა ნაციონალური დღესასწაული და ოქროს კვირა იყო, მხოლოდ ორშაბათი იყო აქტიური სავაჭრო დღე, ინდექსები მაინც ახერხებენ, რომ ერთი დღის განმავლობაში 10%-ზე მეტი ზრდა დაეფიქსირებინათ, რაც ისევ და ისევ უკავშირდება ჩინეთის მთავრობის მიერ ეკონომიკის მასტიმულირებელი პროგრამების განხორციელებას და დანერგვას.
ამასთან ერთად ინდექსები გაიზარდა 10%-ზე მეტად. Შეგვიძლია მიმდინარე კვირასაც შევეხოთ. Კვირის განმავლობაში საკმაოდ საინტერესო კვირა იქნება, როგორც უკვე აღნიშნეს. Ბევრი კვარტლური შედეგი გამოქვეყნდება. Პირველ რიგში გახსნიან კვირის დასაწყისში PepsiCo და Delta Airlines-ი, ხოლო კვირის ბოლოსკენ ველოდებით დიდი ფინანსური სექტორების კვარტლურ შედეგებს. JP Morgan-ი, Wells Fargo და BlackRock-ი გამოაქვეყნებენ თავიანთ კვარტლურ შედეგებს. ამას ემატება ფინანსური სტატისტიკური მაჩვენებლების გამოქვეყნებაც, როგორიც არის სამომხმარებლო და მწარმოებელთა ფასთა კალათა. ეს ფინანსური მონაცემები გვიჩვენებს, თუ რა მდგომარეობაში არის ამერიკის ქვეყნის ინფლაცია და როგორ მოხდება შემდგომ უკვე ფედერალური რეზერვის საპროცენტო განაკვეთების კორექცია. ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება გარკვეულწილად ამ ფინანსურ სტატისტიკასთან. Ამით დავასრულებ დღევანდელ მიმოხილვას. ეს იყო გალთენთაგარტი და გემშვიდობებით მომდევნო ჩართვამდე. Გვანცა, მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის. გვანცა ზანდარაშვილი, გალთენთაგარტის ასოცირებული ტრეიდერი იყო ჩვენთან ერთად.